ვეტერანები მთავრობას მოუწოდებენ დაინტერესდნენ ვეტერანთა მდგომარეობით. ამის შესახებ განცხადება ვეტერანთა გაერთიანებულმა მოძრაობის წევრებმა გააკეთეს. მათ ასევე ვეტერანთა კანონში შესატანი ცვლილებების პაკეტი ჩამოაყალიბეს, რომელსაც მინისტრთა კაბინეტს გადაუგზავნიან. Კანონში უნდა ჩაიდოს ვეტერანის ღირსების დაცვა, რომ არის ყველა ხელისუფლების და საზოგადოების უპირველესი და უმთავრესი მოვალეობა. დღეს ვეტერანები არიან 22 ლარიანი ვეტერანები. Ანუ ვეტერანები ღირსების დაცვის შემდეგ ითხოვენ სიცოცხლის უფლებას. Რას ნიშნავს ეს? ვერცერთი ადამიანი ვერ იცხოვრებს 22 ლარად. 22 ლარი ეს არის გადასახადებით, წამლის ფულით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გაზღვევაც არ აქვს ვეტერანებს. ასევე მოხდა სერიოზული დანაწევრება. ესე იგი ვეტერანები, რომლებიც ომში მიღებული ჭრილობების გამო არიან ინვალიდები, ესენი მოტოვებულები დარჩნენ და მათ არ გაეზარდათ პენსიები.